მეგობრებო, დანაშაულის გრძნობაზე პრობლემა ის კი არ არის, როდესაც ჩვენ განვიცდით ან შიშს, ან შურს, ან სირცხვილს, ან ბრაზს, ან მიუღებლობას, ან განვიკითხავთ ადამიანებს. არა, ეს პრობლემა არ არის. პრობლემა ხდება, როდესაც მე არ ვაღიარებ, რომ ამას განვიცდი. როდესაც მე ვადანაშაულებ და მიჩნდება სირცხვილის გრძნობა ამა თუ იმ გრძნობის გამო. მე თუ ვაღიარებ, რომ მე განვიცდი შიშს, ან შურს, ან ბრაზს, ვაღიარებ და ვიღებ ამას და შემდეგ შემიძლია გადავაბარო ეს ღმერთს, პრობლემა აბსოლუტურად იხსნება. მიყვარხართ ყველანი და ბედნიერ.